ქართულ ბანკებში ფიზიკური პირები 27 მილიარდ ლარზე მეტს ინახავენ, აქედან არარეზიდენტების წილი 28%-ია. რუსეთის მოქალაქეებზე არარეზიდენტთა დეპოზიტების 38%, ანუ 3 მილიარდი ლარი მოდის. მეორე ადგილზეა ისრაელის რეზიდენტები 628 მილიონი ლარის დეპოზიტებით, უკრაინის მოქალაქეები 550 მილიონი ლარით. ექსპერტთა ნაწილი აცხადებს, რომ რუსული კანონის მიღება და ქვეყანაში არსებული გაურკვეველი ვითარება სადეპოზიტო პორტფელზე ნეგატიურად აისახება. Ბევრი ის ინვესტორი, რომელთანაც მე მაქვს ურთიერთობა, სამცხეოდ ისინი ვეღარ ხედავენ სტაბილურ გარემოს საქართველოს და შესაბამისად განიხილავენ სხვადასხვა ქვეყნებში მათი ეგეთ წოდებული ასეტების, ანუ კაპიტალის გატანას. რაც რა თქმა უნდა, ეს პროცესი სამწუხაროდ გაგრძელდება. ფიზიკურ პირებს ვერ დავასახელებ, მაგრამ ჩემს გარშემო ბევრმა, როგორც ფიზიკურმა პირმა, ასევე ზოგიერთმა იურიდიულმა პირმა, ვისაც თავისი დეპოზიტები ჰქონდა, მათ დაიწყეს დივერსიფიკაცია, ანუ სხვა ბაზრებზე გადატანა იმ ანგარიშებზე, რომელიც რა თქმა უნდა მათ ხელთ მიუწვდებათ. ეს პროცესი სამწუხაროდ დაწყებულია. ბოლო ერთ წელში უცხოელების დეპოზიტები ქართულ ბანკებში 1.1 მილიარდი ლარით, ბოლო ორ წელში კი 3.700 მილიონი ლარით არის გაზრდილი, რაც ძირითადად რუსეთის მოქალაქეთა დანაზოგების მატებითაა განპირობებული. უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ სადეპოზიტო პორტფელის ზრდის მთავარი ფაქტორები საქართველოში უცხო ქვეყნების, განსაკუთრებით რუსეთის მოქალაქეების აქტიურმა მიგრაციამ გამოიწვია. ახლა როდესაც საქართველოს საგარეო კურსი გაურკვეველია, ეკონომისტთა ნაწილი არ გამორიცხავს, რომ როგორც არარეზიდენტი, ისე საქართველოს მოქალაქეების პორტფელი შემცირდეს. თუ საქართველოს შეიცვალა თავისი გეოპოლიტიკური მიმართულება, ანუ ჩვენ გავხდით, ან აღარ ვიქნებით პროევროპული სახელმწიფო და არ იქნება დასავლეთი ჩვენი, ასე ვთქვათ, განვითარების ორიენტირი, რისკი იმის, რომ კიდევ უფრო გაიზარდო საქართველოდან ემიგრაციის მაჩვენებლები, ჩემი აზრით არის ძალიან მაღალი. დიდწილად რუსების ემიგრაცია საქართველოში, ეს იყო მთავარი ფაქტორი, რამაც განეიტრალა აი ამ მაღალი ემიგრაციის, საქართველოს მოქალაქეების ემიგრაციის ეფექტი. რისკი, რომ ამ ადამიანების დიდმა ნაწილმაც დატოვა საქართველო, არის მაღალი. ლევან სურგულაძე, საპენსიო სააგენტოს ყოფილი დირექტორი, არ მიიჩნევს, რომ ქვეყანაში პანიკის საფუძველი არსებობს. ის ამბობს, რომ საკუთარი დეპოზიტების გატანას არ აპირებს. შეიძლება იყოს უმნიშვნელო რაოდენობის ასეთი ეფექტი. რამე არსებით ნამდვილად არ ველოდები, რამე თუ ჩვენი საბანკო სისტემა არის ძალიან ძლიერი, ძალიან კარგად კაპიტალიზებული, მათ აქვს ძალიან კარგი ბუფერები, ასე ვთქვათ, ვერავითარ რისკებს იქ დამატებით რისკოს მე ვერ ხედავ, რაც მანამდე იყო, დარჩა იგივე. შესაბამისად, ნამდვილად ვერ ხედავ ვერანაირ საფუძველს, რომ თუნდაც მე პირადად რაიმე დეპოზიტი გამოვიტანო ან სადმე სხვაგან წავიდო. დეპოზიტების გატანაზე აქტიურობას არადასტურებენ საბანკო ასოციაციაში. გაერთიანებაში პროგნოზების გაკეთება ჯერჯერობით უჭირთ. ალექსანდრე ზნელაძის თქმით, საბანკო სექტორი სტაბილურია და მას კაპიტალიზაციისა და ლიკვიდურობის მაღალი დონე აქვს. არის თუ არა დღეს აქტიურობა და არ არის ესეთი აქტიურობა, ცალსახად არ არის ესეთი აქტიურობა და თუ იქნება, რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ კიდევაც. და მეორე მხარე არის, რომ საბანკო სისტემა პრინციპში, რომ გითხრათ ზუსტად, დღეს წინა პერიოდებთან შედარებით, ყველა წინა პერიოდთან შედარებით უფრო მეტად არის კაპიტალიზირებული და უფრო მეტი ლიკვიდობა აქვს. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ კაპიტალის დონე მთლიან აქტივებთან მიმართებაში არის ძალიან მაღალი და ლიკვიდობა განსაკუთრებით არარეზიდენტებთან მიმართებაში, ანუ რეალურად სახსრები, რომლითაც თეორიულად შეიძლება მოთხოვნა მოხდეს, ეს სახსრები დღის მდგომარეობით საკმაოდ მაღალ დონეზე აქვს საბანკო სექტორს. დაიწყეს თუ არა მოქალაქეებმა დეპოზიტების გატანა და რა მოლოდინია? ეროვნულ ბანკში დღეს პასუხები ვერ მივიღეთ.